Apple-ის კომპიუტერის პირველი პროტოტიპი აუქციონზე იყიდება, მისი საწესი ღირებულება არც მეტი, არც ნაკლები $300,000. გახლავთ, აღსანიშნავია, რომ მოწყობილობის დედაპლატა კომპანიის ერთ-ერთ დამფუძნებელ სტივ კოზნიაკს ეკუთვნის და ის წლების განმავლობაში დაკარგულად მიიჩნეოდა. მიუხედავად იმისა, რომ მისი ნაწილი დაზიანებულია, შეძენის სურვილთა რაოდენობა საკმაოდ დიდია, ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ის $900,000 გაიყიდება, თუ ვინ გახდება Apple-ის კომპიუტერის პირველი პროტოტიპის მფლობელი, ამას საზოგადოება 19 აგვისტოს გაიგებს. Историю Ленивти.